Melias განცხადება უპასუხა ნაციონალური მოძრაობის ახალმა თავმჯდომარემ ლევან ხაბეიშვილი თვლის, რომ ამ განცხადებით მელიამ დატოვა ყველა სივრცე, რაც ნაციონალურ მოძრაობას უკავშირდება. Პარტიის თავმჯდომარის თქმით, ნაციონალური მოძრაობა კიდევ უფრო გაძლიერდება და პარტიაში შიდა დემოკრატიული არჩევნებიც გაგრძელდება, რადგან მათი გაჩერება, მისივე აზრით, ხელისუფლების ოცნება. დაპირისპირებული მხარეების განცხადებებს ეხმაურება ქართული ოცნების თავმჯდომარეც. Ირაკლი კობახიძის შეფასებით, ლევან ხაბეიშვილი პარტიის დროებითი მმართველია და მას მალე ჩაანაცვლებენ. Მისივე თქმით, ნაციონალური მოძრაობა სულ უფრო სუსტდება და ეს რეიტინგზეც აისახება. Არანაირი ინტერესი არ მაქვს იმ ადამიანების შესახებ, ვისაუბრო, რომლებიც იმდენად ხელმოცარულები არიან, რომ პარტიის შექმნა უნდა და ამასაც ვერ აკეთებენ. Ეთერის შემდეგ, ჩემი აზრით, მან თავად დატოვა ყველა სივრცე, რაც უკავშირდება ნაციონალურ მოძრაობას. Თავად გავიდა აბსოლუტურად ყველაფრიდან, მიუხედავად იმისა, რომ ერთი სული აქვს კონკრეტულ ადამიანებს, რომ იქნებ როგორმე პარტიიდან გავრიცხო. Ეს არ არის ჩემი საქმე, ეს მე არ მაინტერესებს, მე მაინტერესებს რუსი ოლიგარქის წინააღმდეგ ბრძოლა. ადეიშვილის მოადგილე იყო თავად კონკრეტული ადამიანი, თვალით არ მყავს ნანახი. ხაბეიშვილზე თქვა, რომ ადეიშვილი დგას მის უკან და ამას ამბობდეს აღსრულების ეროვნული ბიუროს ყოფილი ხელმძღვანელი. ადეიშვილმა სამ თანამდებობაზე რომ დანიშნა ყოფილი ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირი, ჩემთვის უცნაურია. Ისეთ მდგომარეობა შეიქმნა საბოლოო ჯამში, რომ ფაქტობრივად ქართული ოცნება ძალიან კარგ მდგომარეობაში აღმოჩნდა ზოგიერთი სახის გამოჩენით ნაციონალურ მოძრაობაში და შედეგობრივადაც ძალიან ძიმე მდგომარეობაში ნაციონალურ მოძრაობაში ოპოზიციურ პარტია. მე მხოლოდ იმის თქმა შემიძლია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დროულად გადაწყდეს ეს საკითხები, დროულად მოხდეს თუ რაიმე იქ ტრანსფორმაციის საჭიროება არსებობს იმისთვის, რომ ჯამში ნებისმიერ ოპოზიციურ პარტიის შიგნით არსებული პრობლემები შემდეგ საბოლოო ჯამში აზიანებს მთლიანად ოპოზიციურ ველს. ჩვენ ურჩევთ საქართველოს მოსახლეობას და ზოგადად ნაცხოვრების იმ მხარდამჭერებს, რომელსაც ეს ვერტიკალი არ მოწონთ, რომ მათ დამოუკიდებელი პოლიტიკური თამაშობა დაიწყონ და ჩვენ მართლა უნდა დავასრულოთ ნაცების და ქოცების დომინაცია არჩევნებზე, თორე სხვა შემთხვევაში ნაცებიც იგივე იქნებიან. ბატონი მერაბიშვილი იქნება, ბატონი კაზარაშვილი, ბატონი ადეიშვილი, ისინი ნაცხოვრების წევრები არიან, შეიძლება ქართულ ოცნებას არ მოწონს და ადამიანთა კატეგორიას არ მოწონთ, მაგრამ ნაცხოვრების წევრები ყოველთვის იყვნენ და შესაბამისად არაფერი გასაკვირი არ არის, ნაცხოვრობა მათ დაიბრუნდა, ხელში აიღონ. რაც ხება ხაბეშვილს, ეს არის ფორმალური თავმჯდომარე, ხოლმე ძალიან კარგად იცის და აქტურად განიხილება მისი ჩანაცვლების საკითხი, ყველაზე აქტურად განიხილება პეტრეცის კარაშვილის კანდიდატურა, თავიდანვე ეს ასე იყო. რაც ხება არაფორმალურას, თქო, ლიდერობას, რა თქმა უნდა, კეზერაშვილი არის მთავარი დამფინანსებელი, რომელიც დღემდე სარგებლობს თავისუფალი მიმოსვლით, მათ შორის ძალიან სამწუხაროდ ევროპის ქვეყნებში, მაშინ როდესაც ის ძარცვავს ევროპელ პენსიონერებს. ნუ მერაბიშვილის როლიც ყველა მიცის და ამ ადამიანებთან ადეიშვილის კავშირის თაობაზეც, რა თქმა უნდა, ყველასთვის არის ცნობილი. Ну, ზოგადად ყველაზე დეგრადირებული ადამიანები არიან შეგრებილი ნაცმოძრაობის სათავეში, რაც აბსოლუტურად ლოგიკურია, იმდენად დეგრადირებულია მთლიანობაში ეს პოლიტიკური პარტია, რომ მათ სათავეში ყველაზე გამორჩეულად დეგრადირებული ადამიანების ყოფნაც არის აბსოლუტურად ლოგიკური. რაც უფრო დიდხანს იქნებიან მათ შორის ეს ადამიანები ნაცმოძრაობის სათავეში, რაც უფრო დიდხანს გაგრძელდება მათი არაფორმალური მმართველობა თუ ფორმალური თავმჯდომარეობა, მით უკეთესი დემოკრატიული სისტემის გაჯანსაღებისთვის.